აჭარაში გასახიტი ობიექტების აუქციონი ელექტრონული ფორმით ჩატარდება. შესაბამისი მემორანდუმი ფინანსთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოსა და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს შორის დღეს გაფორმდა. რა ფორმით მოხდება ელექტრონული აუქციონის ჩატარება და როგორ შეიძლება დაინტერესებულ პირებს ელექტრონულ აუქციონში მონაწილეობის მიღება. დროის ვექტორის კითხვებს პირდაპირ ეთერში საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გრიგოლ ბაიბურთი უპასუხებს. მოგესალმებით ბატონო გრიგოლ. მოგესალმებით. ბატონო გრიგოლ, რა მისამართზეა განთავსებული აღნიშნული ელექტრონული აუქციონი და რა სისტემით მუშაობს ის? ჩვენი მისამართი არის COauction.j. ეს არის ზოგადად საინფორმაციო ასე ვთქვათ პორტალი, სადაც არის განთავსებული აბსოლუტურად ყველა ის ქონება, ის იქნება უძრავი თუ მოძრავი ქონება, რომელსაც განკარგავს აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო სტრუქტურა, მე ვგულისხმობ როგორც მომსახურების სააგენტოს, ასევე აღსრულების ეროვნულ ბიუროს, ასევე ეკონომიკური განვითარების სამინისტროს პრივატიზების დეპარტამენტს და დღეს ჩვენ მოვაწერეთ ხელი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსთან და დღეიდან უკვე ის ქონება, რომელსაც განკარგავს აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო, გაიყიდება ჩვენ საიტზე. ბატონო გრიგოლ, რა შეეხება დღეს გაფორმებულ მემორანდუმს, რა ტიპის ლოტებს გამოიტანს აუქციონზე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო? აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო გამოიტანს აბსოლუტურად ყველა სახის ქონებას, ეს იქნება როგორც უძრავი ქონება, ასევე მოძრავი ქონება. აღნიშნული ქონების განკარგვა მოხდება ელექტრონული აუქციონის მეშვეობით, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა გაუსვა ხაზი, რომ აბსოლუტურად ყველა ზედმეტი ბიუროკრატიული პროცედურა აწი უკვე მოხსნილია. წარმოიდგინეთ, როცა ადრე მოქალაქეს დაჭირდებოდა აუცილებლად ბათუმში ჩამოსვლა იმისთვის, რომ ეყიდა მისთვის სასურველი ქონება ბათუმში, ეხლა სახლიდან ან ოფისიდან გაუსვლელად, ანუ მნიშვნელობა არ აქვს სოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან, მას შეიძლება აღნიშნული ქონების, მე ვგულისხმობ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს საკუთრებაში არსებული ქონების ყიდვა. ელექტრონული აუქციონი ბატონო გრიგოლ უკვე წელიწადზე მეტი არაც არსებობს, არის თუ არა რაიმე სიახლე ელექტრონული აუქციონის მუშაობაში და როგორია დაინტერესება ზოგადად ამ ტიპის აუქციონით? ბუნებრივია, ჩვენი დევიზი რჩება უცვლელი, ჩვენ პერმანენტულად ვზრუნავთ ჩვენ მომხმარებლებზე და ვცდილობთ მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ ჩვენ კლიენტებს და ჩვენ მომხმარებლებს. არასოდეს არ ვჩერდებით და სულ ნერგავთ ახალ პროდუქტებს, სულ რამოდენიმე კვირაში იქნება ჩვენი ახალი პროდუქტების პრეზენტაცია. რაც შეეხება დაინტერესებას, მინდა ხაზი გაუსვა, რომ არა მარტო საქართველოს მასშტაბით ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი მაჩვენებლები, დღის განმავლობაში საშუალოდ საიტზე შემოდის დაახლოებით 10,000 ვიზიტორი. ასევე ძალიან საინტერესოა, რომ დაახლოებით 60% რა თქმა უნდა არიან საქართველოში მაცხოვრებლები, ანუ საქართველოს მოქალაქეები და 40% არის უკვე არარეზიდენტები, ანუ ჩვენ დავფარეთ, ესე ვთქვათ, ევროპის პრაქტიკულად დიდი ნაწილი და აბსოლუტურად ყველა ჩვენი, ესე ვთქვათ, მეზობელი ქვეყანა არის ჩვენი საიტის ძალიან ხშირი მომხმარებელი. ბატონო გრიგოლ, რამდენადაც ჩვენთვისაა ცნობილი, თქვენ საკურატოროში შედის ასევე ფინანსთა სამინისტროს აკადემია. იქნებ უფრო დაწვრილებით მოგვიყვეთ ამ აკადემიის შესახებ, რა სახის კურსების გავლა აქვს შესაძლებელი და ვისთვისაა ის განკუთვნილი? დიახ, ფინანსთა სამინისტროს აკადემია შეიქმნა რამოდენიმე თვის წინ, ანუ ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ახალი ხედვა და ახალი კონცეფცია. ძირითადი ფუნქცია, რა თქმა უნდა, ფინანსთა სამინისტროს აკადემიის არის ორიენტირებული შიდა სტრუქტურულ ტრეინინგებზე, მაგრამ ახალი კონცეფციის ძირითადი აქცია არის, რომ ჩვენ ვართ აბსოლუტურად გახსნილები ყველასთვის, მე ვგულისხმობ როგორც ბიზნეს სექტორს, ასევე ჩვეულებრივ მოქალაქეებს, სულ ცოტა ხანში აბსოლუტურად ყველა ადამიანს შეიძლება მისთვის სასურველი კურსის აწყობა, ბჭყალებში ვთქვათ, ეს ყველაფერი მოხდება, რა თქმა უნდა, ელექტრონულ ფორმატში. რაც შეეხება ბიზნეს სექტორს, ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური კონსულტაციები ყველა აბსოლუტურად ყველა ბიზნეს წარმომადგენლებთან. უკვე განხორციელდა რამოდენიმე ძალიან საინტერესო სემინარი და ღონისძიება და დღეს გავაკეთეთ ჩვენ აღნიშნული აკადემიის პრეზენტაცია აჭარაში და ვფიქრობ უკვე მომავალი თვიდან ჩვენ დავიწყებთ აქტიურ თანამშრომლობას აჭარის რეგიონთან. გასაგებია. ბატონო გრიგოლ, რა გეგმები აქვს ფინანსთა სამინისტროს მომსახურების აგენტოს, რა სიახლეებს უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში?
ნუ პირველ რიგში ძალიან საინტერესო სიახლე იქნება ინტერაქტიული რუკა. ნებისმიერი მომხმარებელი მიიღებს დაწვრილებით ინფორმაციას ობიექტის გარშემო ეკონომიკურ და ფისკალურ სიტუაციაზე, ანუ ეცოდინება რა ბიზნესი არის განვითარებული აღნიშნულ კლასტერში, რა ბიზნესი შეიძლება განვითარდეს მან, ანუ სად არის შესაძლებელი მოგება იპოვოს ბიზნესმენმა. აღნიშნული სტატისტიკური ინფორმაცია საკმაოდ ძვირად ღირებული სერვისი იქნებოდა ბიზნესისთვის შეკვეთა რო გაეკეთებინა. ჩვენ ამ სერვისს ვთავაზობთ აბსოლუტურად უფასოდ. ასევე უახლოეს მომავალში ამოქმედდება ეხლა მოქმედებს უკვე ჩვეულებრივი განვადება. ანუ ჩვენ მომხმარებელს შეუძლია აიღოს სამომხმარებლო კრედიტი, კონკრეტული კრედიტი ჩვენთან ხონების საყიდლად Liberty Bank-თან და აღნიშნული სერვისი სულ ცოტა ხანში გადავა მთლიანად ელექტრონულ ფორმატში და ადამიანს აღარც დაჭირდება მისვლა ბანკში. გასაგებია. გმადლობთ ბატონო გრიგოლ, ტელემახურლებს კი შევახსენებთ, რომ დროის ვექტორის კითხვებს პირდაპირ ეთერში საქართველოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე გრიგოლ ბაიბურთი პასუხობდა. განვაგრძობთ.